Mișa gamarjoba. Gamarjoba beka. Rogor akhar? Ara Mișa, usmadloba. Tavad? Kargat, kargat, madloba. Mișa, madloba stumrobistvis. Madloba tkve. Gilotsao. Ahal 2023-ს, შობას მოკეთ გამოდით დღესასწაულებს და ძველი თახალწელსაც ახლა ხოთა შევხვდეთ ხო ჩვენთან დიდი ხანი გრძელდება ხო როგორც წესი. მეც გილოცავ და მშვიდობის წელი ყოფილიყოს რაც თავარია და წინსვლის ქვეყნისთვის და კი ბატონო ოჯახებისთვის ბატონო უერთდები შენ სურვილებს. მოკლედ შენს პროფესიაზე მინდა დავიწყოთ საუბარი. შენი მცირე ბიოგრაფია, გამოცდილება, სამუშაო და შემდეგ უკვე გადავიდეთ კიბატონ ფინანსურ დირექტორის როლზე კომპანიაში. კი ბატონო, ხო, რავი, ერთი-ორი სიტყვით გეტყვით ჩემ შესახებ. მიშა ჟურნაშვილი, ვიდეოში მუშაობ ბიზნეს სერვისების და აუთსორსინგის განყოფილებაში მენეჯერად და ხელმძღვანელობ ფინანსური მენეჯერის, აი რაც შენ ახსენე, ფინანსური მენეჯერის აუთსორსინგის მიმართულებას. პარალელურად ლექციებს კითხულობ უნივერსიტეტში, ბიდიო აკადემიაში, ძირითადად პროფესიული მიმართულებით, ფინანსების მიმართულებით. ACCA-ის ლექციებსაც კითხულობ და ნუ ACCA-ის წევრი ვარ. ACCA არის, თუ არ იცი, ასოცირებულ სერტიფიცირებულ ბუღალტერთა ასოციაცია არის საერთაშორისო. იმის წევრი ვარ და ნუ ეხა ხანს დავიწყეთ ეს ახალი მიმართულება, რაც ახსენეს ფინანსური მენეჯმენტის აუთსორსი და იმას ხელმძღვანელობ ბიდიოში. აი ფინანსური მენეჯმენტის აუთსორსინგი კითხავ იქამდე ფინანსური მენეჯერის როლზე, ანუ ფინანსური მენეჯმენტი არის ხელოვნება კომპანიის რესურსების მართვისო და ეს ხელოვანი, ანუ ფინანსური მენეჯერი რა როლი აქვს ზოგადად კომპანიაში? იცი როგორ არის, თვითონ აი იმით რომ დავიწყოთ მოთხოვნა ბაზარზე ფინანსური მენეჯმენტთან დაკავშირებით, ჯერ კიდე აი ფორმირების პროცესშია რა მარტივად რო ვთქვათ, იმიტომ რომ ბევრმა კარგად არც იცის ბაზარზე ფინანსური მენეჯერი რა როლს უნდა ასრულებდეს, ანუ ვინ არის, რა წარმოადგენს კომპანიაში, რა ფუნქციები და მოვალეობები აქვს, ხო? და ბუღალტერი რო არ არის კიდე. ხო, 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 აი ზუსტად, რა, ანუ შეგხვდებოდა ვაკანსიებს თუ დაკვირვები ხარ და თუ მიგიქცევია ყურადღება ჯობსჯიზე, HR-ჯიზე, ეგეთ ვაკანსიები რო იდება ხოლმე, ითხოვენ ფინანსურ მენეჯერს, CFO-ს, ფინანსურ დირექტორს და შიგნით შედიხარ და ფუნქციო მოვალეობებში აი დეკლარაციების ჩაბარებას თხოვენ, ბაზის გატარებას თხოვენ, რომელიც აი რბილად რო თქვათ, არაფერ შუაში არ არის ერთმანეთთან, რა საერთოდ სხვადასხვა ფუნქციებია, იგივე აი მაგალითად კბილის ექიმთა რომ მიდიხარ, ხო სტომატოლოგია ხო ყველა, მაგრამ იქ რაღაც ანესთეზიოლოგი სხვა არის, ქირურგი სხვა არის, ორთოპედი სხვა არის, ყველა სტომატოლოგი ქვია. ეგრევეა ზუსტად ფინანსებშიც. ხო და მოთხოვნა აი ფორმირების პროცესშია თქო, რომ ვახსენე, ზუსტად მაქედან გამომდინარეა, რომ უმეტეს ნაწილს თუნდაც კომპანიის დირექტორის, რომელიც არა ფინანსისტია, უბრალოდ მენეჯერული სკილები აქვს კარგი, ხო? ყველაფერი, რასაც რიცხვებთან აქვს შეხება, ფინანსისტი გონია კომპანიაში. ხო და თვათ ეგრე არ არის, ხა აი ფინანსური აუდიტი სხვა არის, რა თქმა უნდა, თავარი ბუღალტერი სხვა არის, ფინანსური მენეჯერი სხვა არის, საგადასახადო აუდიტი სხვა არის და ასე შემდეგ. ხო, თვათ ფინანსური მენეჯერის თავარი მოვალეობები რა არის? სწორად რომ იყოს აღქმული. თავარი მოვალეობა ფინანსური მენეჯერის არის, ანუ რამოდენიმე ასპექტად შეგვიძლია. მიმართულებები ხო, რამოდენიმე ასპექტად შეგვიძლია განვიხილოთ. პირველი არის ფინანსური გადაწყვეტილებების მიღება, ხო? და ეს ფინანსურ გადაწყვეტილებებში რა შედის? ძირითადად სამი ტიპის გადაწყვეტილება არის: დაფინანსებასთან დაკავშირებული, ანუ ფინანსები როგორ უნდა მოიზიდო და თითოეულ ფინანსებს რა სახის დანახარჯები აქვს თან დაკავშირებული, მაგალითად ცესხს რო აიღებ, ცესხის დანახარჯი რამდენია, კაპიტალი შენ შემფუც რო შეიტან ჯიბიდან როგორც ინვესტორი, მაგას რა დანახარჯი აქვს და ასე შემდეგ, ანუ თითოეულის დათვლა და მე გადაწყვეტილების მიღება როგორი დაფინანსება ჯოგე კომპანია. ეგ პირველი. მეორე არის ინვესტიციების შესახებ გადაწყვეტილებების მიღება, როცა გადაწყვეტილებებზე საუბრობთ, ანუ თავისუფალი ჭარბი ფულადი რესურსი გაქვს და სად დააბანო. სათავე, კი ბატონო. და თითოეულ ინვესტიციას ვარიანტები როგორ აქვს ოფშენებს განიხილავ, რომელს რა სარგებელი აქვს, რომელი ჯობია მაგის ანალიზი და მე მაგის გადაწყვეტილების მიღება და პლუს დივიდენდების განაწილება თუ versus reinvestment, ხო, რეინვესტირება. ეგ ეხა ბევრი მსჯელობა მიდის ის ესტონური მოდელი რაღაცების აქმის კურსში იქნება ხო ბევრისაც და მოკლედ ეგ ინვესტირებასაც გვაქვს თავის დანახარჯები. რა თქმა უნდა, ეგ არის აი მეორე რაც თქვი, ინვესტირების და კაპიტალის მოზიდვის მაგორს უკავშირდება ძილად ეს მესამე, იმიტომ რომ შენ დივიდენდად გაიტან მაგ ფულს, შენ გამოიყენებ თუ უკან ჩადებ კომპანიაში, იგივეა რომ ინვესტორმა თავის ფული შემოიტანოს ჯიბიდან, ისე ასე თავის. ხო, ფასო არ არის, რა თქმა უნდა. აი მაგის დანახარჯები. ხო და იმ თემას რო დაუბრუნდეთ, რა, აი ძალიან საინტერესოა ხოლმე ფინანსებზე, რომ არევარო ხდება როლების ფუნქცია მოვალეობების. ხუმრობაც არის ესეთი, რომ აი დივანი დირექტორს ეკითხება, რომ აი ბორთან გვაქვს გასავლელი საკითხი, აინტერესებთო შარშანდელი მოგებაზარალი საქმიანობების მიხედვით როგორ იყო რა და
აიოიო აგერი გვერდზე ოთახში ჩემი ფინანსისტია ზუსტი რიცხვი მაგალითის კითხე რა ეს დირექტორ კი ბატონო ჩაინიშნავს მე მეორე საკითხი ბიუჯეტი აინტერესებთო რა რა ხარჯები არის დაგეგმილი რა შემოსავლელობებითო და ნუ გვერდზე ოთახში ჩემი ფინანსისტია ზუსტი რიცხვიცის კითხეო კი ბატონო და მე დაკითხება თქვენ რომ დამავალეთო მეუღლეს ყვავილები უნდა გაუგზავნოო რა დაბადების დღეზეო და თარიღი ჩამანიშნე ზუსტად რომ არ დამოვიწყეს ჩამანიშნო არ გამომწესო და ზუსტი რიცხვები აი ფინანსისტმა იციო და გადაამისამართა რა ეგრე ხო ეგრე ხდება ზუსტად აი ყველა ზგონია რომ რაც კი რამე რიცხვებით რეალის კომპანიაში და თარიღები ყველაფერი ფინანსისტის როლი უნდა იყოს და თუ ხელფასი აი რიცხვება ეგ ბუღალტერი ხო ხელფასი არ რიცხვება ეგ ბუღალტერი რა ფინანსური მენეჯერის მოკლედ აი ფორმირების პროცესში მახსენე რომ არის საქართველოში ფინანსური მენეჯერის როლი ამ ფორმირების პროცესში ანუ რა ეტაპზე ვართ და ბიდიოს ამ შემთხვევაში თქვენ სამსახურს რა როლი აქვს ამ პროცესში როგორ უყურებთ იცი როგორ არის ეს ფორმირება თვითონ ჯერ იქიდან რომ დავიწყოთ რომ რატო არის ესეთი როლების არევა და მოთხოვნა ფორმირების პროცესში რატო არის ბევრი პრობლემა შეიძლება იყოს ეს პრობლემა ან ცუდი რატოა კომპანიისთვის ან გამოწევა რატო შეიძლება იყოს მომავალში კი ბატონო ხო ანუ მანდ პრობლემის ამოსავალი ერთი არ არის რა ერთი გამოწვევი მიზეზი არ არის აი ძალიან შეიძლება გაიშალოს ეს პირველი ის არის რომ რეალურად თვითონაც არიციან რა როლი აქვს კომპანიის მენეჯერებმა ან იციან მაგრამ საჭიროებას ვერ ხედავენ რაღაც პერიოდამდე სანამ კონკრეტულ პრობლემას არ წააწყდები ხო ფართოდ გავრცელებული ის არის რომ უკვე აი ხრამთან რო ხარ მაშინ ხვდები რომ მაშინ ანალიზებ რომ უკვე პრობლემა მაგალითად ლიკვიდურობაში გაიჭედე ქეში აღარა კომპანიას ან საკმარის მოგებაზე ვერ გადის მაშინ ხვდები რომ უკვე რაღაცა ისი არ არის და მაშინ დაახლოებით ისეთი ლაპარაკი მიდის ხოლმე რომ 1-2 კაი მარკ შეიძლება არ უნდა ყოლოდა ახამდეო და მე აი ფინანსური მენეჯერი მოიყვანოთ ფინანსური მენეჯერი ხო და ეგ მეორე და მესამე რაც თავარი არის არის ის რომ სავალდებულო არ არის ჩვენთან ახლა ბაზარზე ფინანსური მენეჯმენტი. ანუ მარტივად რო ვთქვათ, განსხვავებით ბუღალტერიისგან, რომლის აუთსორსიც ბევრად უფრო მოთხოვნა ფორმირებულია და ისეთია, ცნობილია და ყველა მიცის, მოკლედ აპრობირებულია ბუღალტერიის აუთსორსი, ფინანსურ მენეჯმენტზე ეგრე არ არის, იმიტომ რომ სავალდებულო მოთხოვნა არ აქვს კომპანიას, რომ იგივე ბიუჯეტი აკეთოს. ანუ არავინ არ დააჯარიმებს მაგისთვის, რომ შენ ბიუჯეტი არ აგაქვს. განსხვავებით ნუ ბუღალტერიისგან, როცა დაუშვათ შემოსავლების სამსახური არის მარეგულირებელი ორგანო და დეკლარაცია თუ არასდროს ჩააბარე დაგაჯარიმებს ბაზა თუ არა გაგაჯარიმებს ნებისმიერ შემთხვევაში ჭირდება ხო და იმის თქმა მინდა რომ აი ეს კომპანიის დირექტორი შეიძლება ძალიანაც არ უნდათ ყოველას ბუღალტერიაში ფულის გადახდა მაგრამ როი ხვდები რომ ჭირდება და მაგის გარეშე ვიღაც დაგაჯარიმებს ფულს იხდი და ფინანსურ მენეჯმენტზე ეგრე არ არის ეგ მესამე მიზეზი და ზოგადად იცი როგორ არის სოციალური პასუხისგებლობის ცნების გააზრება ბიზნესის ხრიდან საქართველოში მგონია რომ ეგეც რაღაც განვითარების ეტაპზეა რა აი რას გულისხმობ ეხა სოციალური პასუხისგებლობა ასე აღმატებული გაგებით ეხა ეტაპებად რო დაუყოთ ხო საფეხურებად როგორ იწყება თავიდან არის წმინდა ეკონომიკური გაგება ისე ვთქვათ რომ ყველა ოპერაცია მისაღებია რასაც ჩემთვის ზემოდან სარგებელი მოაქვს ანუ ფულს ჩავდებ იმაზე მეტ ფულს ამოვიღებ და ოკეი, ჩემთვის მისაღებია ეგ ოპერაცია. დანარჩენი სხვა არაფრის გათვალისწინება არ ხდება, ეს არის აი ძალიან მშრალად ეკონომიკური ასპექტი. მაგას მერე ზემოდან ემატება ხოლმე ლეგალური იურიდიული თემაც, რომ აი დაუშვათ ოპერაცია მომგებიანი კი არის, მაგრამ თან ისე უნდა გავაკეთო, რომ უხეშად რო თქვა ვიღაცამ სიხეში არ დამიჭიროს, ხო ანუ თან იურიდიულად მართალი უნდა, მაგალითად კორუფციულ გარგებებში არ უნდა შევიდე, ქრთამი არ უნდა მივცე ვიღაცას და ეგეთი რაღაც. გადასახადები არ უნდა დაუმალო. ხო, გადასახადები არ უნდა დაუმალო და ეგეთი რაღაცები. მესამე მაგის ერთით ზედა საფეხური არის იურიდიულთან ერთად ეთიკური ასპექტი შემოდის, რომ მიუხედავად იმისა, რომ კანონი შეიძლება ამწუთას ამ კონკრეტულ მომენტში არ თხოვს, მაგრამ ეთიკურად მე რაღაც fair რო არის ტერმინი, რაღაც მართალი უნდა ვიყო. მაგალითად თანამშრომლებს არ უნდა მივცე როგორც მინიმუმ, ყველაზე ცუდი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, სოციალურ იმაზე რა ქვია, საარსებო მინიმუმზე ნაკლები ხელფასი, ხო? მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება შემეძლოს. და ვიღაცა ნახო ისეთი, ვისაც იმ მომენტში ისე ჭირდება სამსახური, რომ დამთავრდეს ეგეთ ხელფასზე არ უნდა გადავიხადო, იმიტომ რომ ეთიკური თემა არის. ის დიდი ბიზნესები ხა ჩვენთან შრომის უსაფრთხოების რეგულაციები რო შემოვიდა ეხა ხანს, ხო? რამოდენიმე წელია პრინციპში რაღა ეხა ხანს, მაგრამ განვითარებულ ქვეყნებში, ამერიკაში და ევროპაში უფრო მკაცრი რეგულაციებია, რა თქმა უნდა და ხო, მაგრამ რეგულაციები არ ნიშნავს იმას, რომ შრომის ბაზარი უთანაბრდება სტანდარტებით ან ამერიკულს ან არა, რა თქმა უნდა, იმ ბევრად უფრო მკაცრია, მაგას ვამბობ მე ზუსტად და მაგიტო გადააქვთ იმ კომპანიებს წარმოებები ისეთ ქვეყნებში, აი ინდოეთი რო არის რაღაც. სადაც შედარებით იაფი მუშახელი არის და მერე მაგაზე მიდი ზუსტად სასამართლო დავები დიდი და თემები რო აი იაფი მუშახელს გამოიყენებ ცოტა სიხტი და აი რა ეტაპზე ცირეთა საშუალო ბიზნესი
ხო, რომელიც ძირითადად ასე ვთქვათ ამოძრავებელია ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის და უნდა იყოს და მცირე და საშუალო ბიზნესი ყველაზე დიდი დამსაქმებელი ხო ქვეყანაში. რა ეტაპზე უნდა მიხვდეს კომპანია ან დასაწყისშივე არის თუ არა საჭირო ფინანსური მენეჯერი სჭირდება. ანუ არსებობს რა გარდა იმისა რომ ხა ახსენე რომ რაღაც ხრამს მიადგა და თუ იჩეხება გასაგებია, მაგრამ აი რაღაც განვითარების რაღაც რა ეტაპზე უნდა მიხვდეს. არის მაგის რამე მნიშვნელოვანი. კი, ძალიან კაი კითხვა სხვათა შორის. ეგ როგორ არის, იცი? მცირე კატეგორიებად ხო იყოფა ჩვენთან საქართველოს ახს სარასიც არეგულირებს მაგას, რომ ზომით კატეგორიებად რაღაც კრიტერიუმები აქვს მაგის მიხედვით ყოფს და. აი ძალიან უხეშად რო თქვათ, რა თქმა უნდა, ბევრ რაღაცაზეა დამოკიდებული თვითონ კომპანია, ორგანიზაციულ სტრუქტურაზეა დამოკიდებული ამდენი ხნის კომპანია, მიუხედავად ზომისა, შეიძლება დიდი ხნის დაარსებული იყოს და უბრალოდ მეტი არ ჭირდება განვითარება. კიდე საქმიანობის სახეზეა, სამშენებლო წარმოება, მომსახურება. მოკლედ ბევრ რამეზეა, მაგრამ ძალიან უხეშად რო თქვათ, აი მესამე კატეგორიიდან უკვე ზევით ფინანსური მენეჯმენტის გაანალიზებაზე ფიქრი საჭირო. აი მეოთხე კატეგორია განსაკუთრებით სტარტაპი კომპანიებისთვის მესმის რომ ეგეთ რაღაცებში ფულის დაზოგვა ხდება. იმიტომ რომ სტარტაპია იქ კოსტთან ძალიან ისე არიან ასე თქვა. თვითონ იღებენ საკუთარ თავზე რაღაცების კონტროლს დასაწყისში. კი ბატონო და აი მეორე უკვე როცა თავისუფალი ჭარბი რესურსი ჩდება კომპანია აგენერირებს ამ ფულს და უკვე ჭირდება გადაწყვეტილება მიიღოს რაში ანუ სწორი ინვესტიცია გააკეთოს. აი ესეთ დროს უკვე საქმიანობის ანალიზი, შესაძლებლობების ანალიზი, ბევრი რაღაცა არაშიც შეიძლება რომ სამომავლოდ გამოადგეს რა. აუთსორს ან ინსორს, ანუ ორი ვარიანტია. ხო. ალბათ კომპანიების მიხედვით რომელიღაც უკეთესია, რაღაც უარეს, მაგრამ აი როგორ არწუნებთ ბიზნესს, ან როცა ესაუბრები თქვენ, როცა თქვენს პარტნიორებს, მას სჭირდება ფინანსური მენეჯმენტი აუთსორს. ხო. ხო, ეგეც აი წეგან ანუ მიდგომში რა სხვაობაა მან კიდე აუთსორს და ინსორს. გეტყვით, ეგეც კაი სალაპარაკო ვრცელი თემა არის, მაგრამ სანამ მაქამდე მივალთ, აი წეგა რო ახსენეთ ზომითი კატეგორიები, მესამე, მეორე ფინანსური მენეჯერი და პირველ კატეგორიას უკვე იმ ხელად დიდი ბიზნესები როცა არიან, უკვე ინსორს კადრები ყავთ, ხომ ფინანსური მენეჯერის აუთსორსზე უფრო ნაკლებად და ურჩევნიათ შიგნით განავითარონ ეს მიმართულება. ეხა როგორ არწმუნებო ახსენე და აი მანდ არის ძალიან კარგი ისეთი დაანახო მოკლედ კლიენტს სწორად რა არის უპირატესობები აუთსორსის, რა არის უპირატესობები ინსორსის. რაღაც დრო შეიძლება რომ შიგნით კადრი ჯობდეს და ამას ღიად და ცალსახად ჩვენ შევუბნებით რა თქმა უნდა და რაღაც დროს აუთსორსი ჯობია. ხო, აი ძალიან საინტერესოა რაღაც მატრიცა არის ჰარმანის, ეგეთი ის არის თეორიტიკოს მოკლედ და მატრიცულად რომ წარმოიდგინო ორი კრიტერიუმია რა. არის სტრატეგიული მნიშვნელობა ოპერაციის, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია კომპანიაში ეგ ოპერაცია, სტრატეგიული დანიშნულება აქვს თუ არა აქვს. და მეორე ღერძზე წარმოვიდგინოთ ამ მატრიცის რამდენად კომპლექსურია, ანუ სირთულე ოპერაციის, რა მარტივია თუ რთულია. და ოთხი შესაძლო ვარიანტი გვაქვს. ხო, თუ რთულია ოპერაცია და ამავდროულად სტატისტიკურად მნიშვნელოვანია ორი კრიტერიუმში ესია, ანუ არის ვარიანტები, როცა რთულია, მაგრამ სტრატეგიული მნიშვნელობა ნაკლები აქვს და პირიქით რა, ანუ ოთხი შესაძლო ვარიანტი. როგორც წესი, ყველაზე ახლა ჯენერალ მიდგომა არის აპრობირებული, რომ აუთსორსი არის მომგებიანი ისეთი კომპანიები, ისეთი ოპერაციებისთვის, უფრო სწორად, რომელიც სტრატეგიულად ნაკლებად მნიშვნელოვანია, მაგრამ რთულია. ხო, მაგრამ კომპლექსურია. და ეხლა რატო ხდება? ეხლა ამას თავში მიზეზი აქვს რა, ახსნა რომ ანუ კორ საქმიანობა რაც არის თავარი, აი ხა მაგალითად ვიდეოსთვის ხო ჩვენ აუდიტ ფინანსურ სერვისებს წევთ, ბუღალტერია, ფინანსური აუდიტი, საგანსახ და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ ჩვენივე საქმიანობა რო აუთსორსზე გავიტანოთ ხო, ანუ ნაკლებ გამართლებული იქნება, ხო, მარტივად რა ვთქვა. ამ თავარ მიმართულება საოპერაციო ხას შიგნით უნდა განავითაროს და გაავტომატიზიროს კომპანიამ. და დანარჩენი კომპლექსური ხაზი რაც აქვს, რომელიც ძირითადად საოპერაციო, მაგალითად IT, მაგალითად ბუღალტერია, მაგალითად ფინანსები, ეგეთ რაღაცები გამოიტანოს აუთსორსზე. ხო და ეგეც რატო ეხა, ანუ რამოდენიმე მარტივი მიზეზია. რაღაც ვარიანტებში შეიძლება რომ კოსტი დაზოგოს უმეტეს შემთხვევაში, ანუ ზოგჯერ არის აუთსორსი უფრო ძვირი ჯდება ვიდრე და მაგ დროს ირჩევენ ხოლმე ინსურს უბრალოდ, მაგრამ ძირითადად კოსტი ძირითადად იზოგება. ხო, ძირითადად იზოგება. ერთ-ერთი უპირატესობა ეგ არის. მეორე არის რომ ხარისხზე როცა აი კონცენტრირდება ვიწრო სპეციალიზაციის თავარი თემა რა არის, რომ როცა ვიწრო სპეციალიზდება რაღაც მიმართულებაზე, მაგალითად ბიდიო არის ფინანსურ მიმართულებაზე, თავმოყრა ხდება რაღაცა ცოდნის ერთ კონკრეტულ ადგილას და კომპანიამ ეგეთი ცოდნა რო შეიძინოს ინსურს, უფრო მეტი დანახარჯები ჭირდება, ანუ კადრები, მაგათ დატრენინგება, იმ კადრების შენარჩუნება და ათასი თავის ტკივილი. ხო, თქვენ გაქვთ გამოცდილება, რომელიც გადატანას ხ შეგიძლიათ ერთიდან მეორე კომპანიაში, მეორედან მესამე კომპანიაში და შემდეგ, ანუ ეს მისთვის
პეურად მისაღებია. და ეგრეთ წოდებული აი best practice-ების გაზიარება, ხო, რომ აი ერთგან თუ რაღაც აპრობირებული მეთოდია, შეგვიძლია ის გამოიყენო advisor-ის, advising-ის ნაწილია ძალიან დიდი რა მოკლედ თან. რამდენი წელია ვიდეოში ხარ და ამ მიმართულებით მუშაობ? იცი როგორ არის, ვიდეოში ვარ 2012 წლიდან, მაგრამ ამ მიმართულებით ფინანსური მენეჯმენტის მიმართულებით ეხლა ხანს დავიწყეთ, იმიტომ რომ ისევე როგორც საქართველოს ვიდეოშიც ეს მიმართულება არის შედარებით უფრო ახალი, ახალი მიმართულება და ანუ დაინახეთ საჭიროება ეგ ერთი და მეორე ნუ გაჩნდა ალბათ ბაზარზე ხო მოთხოვნა. აი მოთხოვნის ფორმირების პროცესი თვითონ 2012-დან ალბათ დღემდე ზამ ბევრი რამე შეიცვალა ხო ამ კუთხით. კი კი აი როგორ ხდებოდა, როგორ ვითარდებოდა ეს ბაზარი დღემდე როგორ ვარ? მარტივ მაგალითზე რო გითხრა, ძალიან მარტივი პასუხით, წეღან რითაც დაიწყეთ ჩვენი საუბარი, რომ ვაკანსიებზე თუ დაკვირვები ხარ მეთქი, სამი წლის წინ ბევრად უფრო უარესი სიტუაცია იყო, ვიდრე არის დღეს. ეგეთი ვაკანსია? ანუ ეგეთი ვაკანსია არ იყო კი არა, ანუ მოთხოვნები იყო ისეთი, რომ ხვდებოდი ნათლად, რომ უყურები, რომ ფინანსური მენეჯმენტი არ ჭირდება იმ კადრს, საჭიროა ბუღალტერი და ფინანსურ მენეჯერს არ ქმნებს. ხო და ეხა ბევრად უფრო შეიცვალა, ანუ ბაზარის ნელ-ნელა ვითარდება და მოთხოვნის ფორმირება ზუსტად მაგას ნიშნავს, რომ ეხა რო დებენ ვაკანსიას, ზუსტად იციან რა ჭირდებათ და რატო ჭირდებათ, რა და ადრე ეგ ამას ხელს უწყობს ცნობიერების ამაღლების თემაც, ანუ მე ვებინარებსაც ვატარებ ხოლმე რაღაცებს მაგ მიმართულებით მუშაობთ, მოკლედ რომ ბაზარზე მოусმინებები. ხო, მაგის ცნობიერება ამაღლდეს, რომ იცოდეს ხალხმა კარგად მიჯნა სად გადის რაღაც, რა არის აუდიტი, რა არის საგადასახადო მიმართულება, რა არის ფინანსური მენეჯმენტი და ასე შემდეგ. კიდე რა არის, იცი? ძალიან ის არის ხოლმე, რომ როცა საქმეში ჩახედული არ ახარ კარგად რა მაგ კონკრეტულ და რაღაც დილეტანტური პოზიციიდან, ანუ უცხო თვალით უყურებ, ყველაფერი გეჩვენება მარტივად რა. ანუ გონია, რომ აი მაგას რა უნდა, ან კლიენტისგან დაკვეთა, რომ მოდის 20 წუთის საქმეა და 20 წუთის საქმეში რატომ უნდა გადავიხადო რაღაცა ამდენი თანხა, ხო? მაგრამ სინამდვილეში მანდ როგორ არის, 20 წუთის საქმე იმიტოა, რომ მანამდე 20 წელი სწავლობ, რომ ეს 20 წუთში გააკეთო ეს საქმე. და ანაზღაურებად შესაბამისად 20 წუთის კი არ არის, იმ 20 წლის არის, რაც ისწავლე ინვესტიციას ხო და ეს სწავლაში. ხო, თავისთავად. აი განათლების მიმართულებაზე მინდა კითხო, ერთი ვებინარები აქვს, ვიდეოს აქვს აკადემია მათ შორის. ხო. სადაც რამდენიმე მიმართულებით შესაძლებელია რომ ტრენინგების განათლების მიღება, საბაზისო განათლება, შემდეგ ამის განვითარება დღეს რა ხდება ჩვენთან ბაზარზე? არის თუ არა მოკლედ განათლების სისტემაზე ზოგადად? ხო, სისტემა, ხო, ისეთი რომ მოთხოვნები რომელიც აქვს კომპანიებს, აქ მომზადებულმა კადრმა დააკმაყოფილოს. ხო, მან ბევრი სასაუბროა, მე ხა მართულებით ექსპერტი არა ვარ, მაგრამ ძალიან მოკლედ შემიძლია მე რასაც ხედავ, ხო, ანუ მე რასაც შემიძლია თქვა ის არის, რომ რის ნაკლებობასაც განვიცდი, ხა უნივერსიტეტის დიდი ხანი არ არის, ას დავამთავრე პარალელურად ხო ლექციებსაც მათ შორის უნივერსიტეტში ვკითხულობ და პრაქტიკაში გადატანა არ ხდება იმ თეორიული ცოდნის კარგად. ანუ მაგის ნაკლებობა მაქვს სუბიექტურად მე. ანუ თეორიული ცოდნა რიგ შემთხვევებში ცუდი არ არის და ის თეორიული მასალა, რაც ისწავლება, რეალურად უცხოეთში შეიძლება იგივე ისწავლო, მაგრამ უფრო მეტი დაგრჩეს იქიდან, იმიტომ რომ კარგად ხვდები ის თეორია პრაქტიკაში როგორ გამოიყენო. მაგას რაღაცნაირად უკეთ გასწავლიან რა და ჩვენთან თითქოს ამ თეორიას ბევრად მეტი ყურადღება ექცევა. არა მე ეგ სინამდვილეში არ შეგვიძლია მოიყენო, ხო? ანუ მართვის მოწმობის გამოსთაზე რო თეორიას აბარებ და უამრავ რამეს აბარებ, მე რო არ გადგება. ზუსტად. დაახლოებით ეგ ამბავია. კარგი მაგალითი მოიყვანე, მართვის მოწმობის გამოსთაზე ის პოლიციელები როდგანან შუქნიშანზე და რაღაც, ხო? ხელის მოძრაობის სადგინახია, რომელ ქუჩაზე თბილისში ეგრე წარმინახავს, რა ქვია, ნიშანი, რომელიც მართვის მოწმობის გამოსთაზე მინახავს, არც თბილისში და არც საქართველოს მასში და არც რევერსული მოძრაობა მინახავს. მინდა გითხრათ. მოდი 2022 წელს შევაჯამოთ, გამრილი უკვე. როგორი იყო თქვენთვის, თქვენი სამსახურში და ფიქრობ თუ არა რომ პერსპექტივაში, ხო, ალბათ ესე იქნება, რო არ ფიქრობდეთ, ალბათ ამ მიმართულებას არ დაიწყებთ, არც ვიდეო რომ რეალურად ბაზარზე მეტი მოთხოვნა გაჩნდება და გააზრებაც იმის, რომ აი რა როლი აქვს ფინანსურ მენეჯერს, რაზე ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ის საჭიროა გარკვეული ტიპის კომპანიებისთვის. ხო, წელიო შე და აუთსორსინგი კარგი გამოსავალი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში. წელი რომ შევაჯამოთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან ნაყოფიერი კარგი წელი გამოვიდა თუნდაც ზრდის თვალსაზრისით. ხო, მიმართულებას რაც შეეხება, მიმართულება აუცილებლად გახდება მოთხოვნადი, გარდაუვალია ეს უფრო და უფრო და დიდწილად ჩვენი პროფესია ზოგადად როგორია, ხო, ჩვენი პროფესია ძირითადად მიბმული არის უფრო ეკონომიკაზე. ანუ უმეტესი ნაწილი ეკონომიკა ვითარდება ქვეყანაში, მოთხოვნა და საჭიროება იმის, რომ აი ესეთი პროფესიული სერვისები გაყვეს, ავტომატურად მიიყვება. შესაბამისად ზოგადად იმედიც არის და ტენდენციაც, რომ ზოგადი ეკონომიკური სურათიც გაუმჯობესდება უფრო და უფრო, მიუხედავად ახლა აი ჯერ პანდემია იყო, მერე ომი იყო, გლობალური პანდემიო პერიოდში 2022 ყველაზე კარგი იყო, ხო, 2022 ყველაზე კარგი იყო.
ეხა ომის თემაა კიდე, მაგრამ ნუ დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი რომ ამასწორდება, უფრო სწრაფი ეკონომიკური ზრდა იქნება ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ბიზნესებსაც დაეტყოთ. ან საკუთრებით პროფესიულ სექტორს. ხო, კარგი იყო იმ დროებით ეფექტით, რაც ქონდა ქვეყნის ეკონომიკაზე, ხა არგულის 22-ს არ იყო კარგი წელი იდეაში, იმიტომ რომ რუსეთი შეჭრა უკრაინაში მარტო რომ აიღო, ანუ შესაბამისად არ იყო კარგი წელი და გლობალური გადმოსახედიდან ეგრეა. გლობალური გადმოსახედიდან და ჩვენ ლოკალური გადმოსახედიდან ჩვენი დანაც უამრავი დანაკარგი ქონდა ჩვენს, ხო? როგორც ადამიანურ რას შემდეგ, მაგრამ ეკონომიკურ ჭრილში რაღაცნაირად კარგი გამოვიდა. წელს შედარებით ნაკლები 5%-ზე ეკონომიკური ზრდა დაგეგმილი. ახოთ მე მაინც ვფიქრობ, რომ ორნიშნა ეკონომიკური ზრდა გვჭირდება აუცილებლებისთვის და ხო, აი ბენდუქიძე, კახა ბენდუქიძეს ადრე ძალიან საინტერესო ინტერვიუები ქონდა ხოლმე ყოველთვის მოკლედ რა კახას და ერთ-ერთ ინტერვიუში ადრე აქ ნათქვამი ზუსტად ეხა აღარ მახსოვს სად და როდის, მაგრამ აი 20 წელიწადში ჩვენ რო 10%-იანი ზრდა შევინარჩუნოთო, ვიქნებით ისევ განუვითარებელი ქვეყანა. მაჩანჩალა ქვეყანა. ისევ მაჩანჩალა ქვეყანა. ეგრეა ხო, ან იქ რო ჩვენ თავს ვადარებთ სიტყვაზე ამერიკას ან რაღაც ისეთ ქვეყანას, იქ რო განვითარების პროცენტი არის 6% და შე რო ამბობ რომ 10 მაგ და მე უკეთესი ვარ, უკეთესი არ ხარ, იმიტომ რომ ხო აქ ვითარდებიან პირობითად ტრილიონიდან 6%, ჩვენ ვითარდებით მილიარდიდან 10%, რაც ძალიან დიდი სხვაობა შესაბამისად. ეგ შედარებები არ გამოდგება ისე როგორც საწოვის ფასების შედარება არ გამოდგა მაშინ როცა შედარდა ყველაზე იაფია საწოვის ფასები. ეგ შედარებითობა ზოგადად როგორი რაღაცა რაშიც გაწყობს იმაში ადარებ, რაშიც არ გაწყობს არადარებ. ხო, ვალუტა თუ არ გადაიყვანო, თუ არ გადაიყვანო. სპეკულაციები ძალიან ხშირია ყოველთვის ეგეთ რაღაცებზე. კი ბატონო, თქვენ ხა რიცხვებთან და მაგ მიმართულებით არ გესწავლებათ რა როგორ უნდა შეადარო და როგორ გამოიყვანო სიკეთე. მიშა, მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებები და გისურვებთ ვიდეოს წარმატებები. და არ ვიცი, იმედია რომ აი ამ პროცესში, რომელსაც ქვია დამკვიდრება, ფინანსური მენეჯერის როლი, ზოგადად აუთსორსინგი, კომპანიების ნობერების ამაღლებაში, საკუთარ წვლილს შეიტანთ. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს. ვიდეო დიდი ხანია საქართველოს ბაზარზე მუშაობს. კარგად მუშაობს, ბევრი მიმართულებით მუშაობს და განათლების კუთხითაც ბევრ კარგ საქმეს აკეთებს, ასე რომ წარმატებები თქვენ. მადლობა შენ, მადლობა შენ და იმედია რომ რაღაც იმედებით ველოდებით მოკლედ ამ წელს დასაწყისიდანვე და იმედია რომ კარგი წელი იქნება, თქვენს წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში და მოკლედ ნახოთ. უკმე დღეებიც გავიარეთ და ეხლა შემართებით, შემართებით. მადლობა. მადლობა შენ. Thank you.